საუკეთესო ბრენდი 4-4-ზე და მოდი ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ. რაღაც შეკითხვა გინდოდა? ბატონო გელა, აქვე მინდა მეორე კითხვა დაგისვათ. სად არიან ახლა ის თანამშრომლები, რომლებიც თქვენ აქ დატოვეთ? ინგა, აი ამ პასუხს ესე გაგცემ. აი წარმოიდგინე, როცა წავედი და რომ მივდიოდი უკვე წინასწარ ვიცოდი, რომ იქ უნდა წავსულიყავი და იქ უნდა დამჯდარ ვიყავი და რატომ ამას ხვალდაზე მთელი საქართველოს მოსახლეობა ნახავს და ძალიან ბევრს აინტერესებს და ალბათ თქვენც რეალურად. რა თქმა უნდა. უყურეთ, როგორ არის. მე თქვენ გითხარით, რომ ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც ესე დაუბანე, დაუვარცხნე, ესეთი ადგილიდან გამოვიყვანე, ქართული ვასწავლე, თმები გაუკეთე, წავიყვანე, წამოვიყვანე, რაღაც ვანახე, ის.